ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობა დაფუძნდება დღეს რუსთავის მე-12 ციხის წინ. ინიციატორები ინტელექტუალური კლუბის რასადროდის წევრები და მედიის წარმომადგენლები არიან. სამოქალაქო მოძრაობის დამფუძნებელთა მიზანი მთავარი არხის დირექტორის პატიმრობიდან გათავისუფლება. ამისთვის კი სამოქალაქო აქტიურობას მიიჩნევენ აუცილებლად. მოძრაობის დამფუძნებლები ამბობენ, რომ სახელმწიფო სტრუქტურებთან თანამშრომლობით და საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით ეცდებიან მიზნის მიღწევას, რომ საქართველოს ევროპულ მომავალს საფრთხე არ შეექმნას. სასამართლო ნიკა გვარამია დამნაშავედ ცნოს სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლის დარღვევაში, რაც უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას გულისხმობს. მას სასამართლომ 3 წლისა და 6 თვის ვადით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. Ამ მოძრაობის მიზანია ის უკანონო პატიმრობა, რომელიც დღეს სახეზე და დადგენილია ნიკასთვის, ეს შეწყდეს. ჩვენ გვინდა, რომ ამ ქვეყანას არ ყავდეს პატიმრები, ჩვენ გვინდა, რომ ამ ქვეყანაში არ ებრძოდნენ მედიას, არ ებრძოდნენ თავისუფალ სიტყვას და ნიკა გვარამიას მაგალითზე არ ხდებოდეს ის უსამართლობა, რაც ხდება, და ის 12 პუნქტიანი გეგმის ის მე-7 პუნქტი, რომელიც პირდაპირ ეხება ნიკა გვარამიას პატიმრობას, უახლოეს დროში შესრულდეს და ამ ქვეყანას არ დარჩეს შეუსრულებელი რეკომენდაციები და არ დაკარგოს ევროპული არჩევანი. ამ ორგანიზაციის, ამ მოძრაობის მთავარი მიზანი იქნება ნიკა გვარამიას დახსნა ამ მე-9 თვეს უკანონო პატიმრობიდან. იქნება მაქსიმალური აქტივობა საზოგადოების ინფორმირებისთვის, შევხვდებით დიპლომატიურ კორპუსს და აუხსნით დეტალურად თუ რა არის, რატო არის ნიკა გვარამია უკანონო პატიმარი, შევხვდებით ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, ჩავალთ რეგიონებში და ვიმუშავებთ, ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მივახციოთ ამ მთავარ მიზანს.